Hi, mommy. გამარჯობა, დღეს ჩვენ ვართ აივანზე. ჩვენ სტუმარი არის ლევან დარასელია. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად თქვენ? კარგად. რა შეგვისრულებ? დღეს სპეციალურად აივნისთვის დავწერ ლაივში მუსიკას. დიდი ხანია რაც ამ მოწყობილობასთან მუშაო? არა, წუხელ დავამუყამი. ოჩ. აბა, შენც. ძალიან კარგი იყო. სად შეიძლება შენი მუსიკას მოსმენა? YouTube-ზე და Facebook-ზე. ლევან დარასელია, დამიმატეთ ყველამ. დავიმატოთ ყველამ ლევან დარასელია. Hi, mommy.